რა, რაც მაგარი მაგარია რა. Escalade V 6 და 2 ძრავით, 682 ცხენის ძალა აქვს ავტომობილს. დაახლოებით 4 და 4 წამში ანვითარებს 100 კილომეტრს. 2023-იანი, რა თქმა უნდა, უმაღლეს კომპლექტაციაზე. შეხედეთ, რა მხელა დისკებზე არის, რა მაგარი რამე არის. 57000 კილომეტრი გარბენით. შავზე ელექტრო საფეხურები, გათოვა, გაგრილება, რავი, head-up-ი, მეხუთე კამერა, ყველაფერი აქვს. პანორამა, შავი ჭერი, ძალიან მაგარია, აი ეს ლოგო ყველაფერს ნიშნავს. მოკლე ვერსია არის. უკან კაპიტანური სავარძლები, მესამე რიგი, ჩვეულებრივ მოძრავი სამოთახიანი ბინა არის რა. არის დამჭიმები, აი ეგ არის Escalade V, აი. ძალიან მაგარია, მეგობრებო. იჩქარეთ, დიდება საქართველოს.